რა ხდება? არ გიხარია? განადგურებული სახე გაქვს. მიხარია, ომერ, მიხარია. როგორ არ უნდა მიხაროდეს? O zaman ben თუ ასე რამე ცხელ კერძს მოგართმევთ, კარგი? Tamam. კარგი. Ne yapıyorsun? ეს რა გააკეთე? აქ რატომ დაბრუნდი? Bak ben yarın ხვალ ჰელს ვეყრები. Vazgeç dedim. ამა შენმა მითხრა რომ განქორწინება გადაიფიქრე. ეს რას ნიშნავს? ხო, გადავიფიქრე. გადავიფიქრე. გესმის? Var. გასაგებია, გასაგებია, ესე იგი ის კაცი შეგიყვარდა, არა? Bunun izahı აი ეს არის სიმართლე. ყველა და ყველაფერი მომბეზრდა. მომბეზრდა. Vazgeçtim. დავიღალე, საკმარისია. წადი ჩემი ცხოვრებიდან. Hayatımdan. მე შვილი მყავს. Benim bir bebeğim var. სანამ თავს რამეს არ მოვწევ. არ შემეშვებით? İkbal Hanım ქალბატონი იქბალი ყველა საბუთს გაეცნო, ყველაფერი დაწვრილებით შეისწავლა. Maalesef sonuca ulaşamamış. სამწუხაროდ ვერაფერი დაასკვნა. Kazadan önce çevirmiş. თუმცა მერე მიხვდა, რომ ოპერაციამდე ჰელინე ავადმყოფობასთან დაკავშირებით სპექტაკლებს მართავდა. წინა მოსმენაზე თქვენმა ჩვენებამ საკმაოდ კარგი საქმე გააკეთა. მიხარია თუ რამით დაგეხმარეთ. Hayırdır Cemşit Bey? რა გნებავს ბატონო ჯიმშიტ? ასიეს შესახებ მინდა გკითხო. Senin yanına mı შენთან არ მოსულა? Yo. არა. Ne oldu ki? რა მოხდა? ასიე სად არის? Oğlanı da almış. ბავშვი წაიყვანა და წავიდა. Birkaç parça eşya almış. მხოლოდ თბილი ტანსაცმელი წაიღო. Senin yanına gel. თუ შენთან არის მითხარი რომ უბრალოდ დამშვიდე, კარგი? Yok gelmedi. ჩემთან არ მოსულა, დილიდან სასამართლოში ვიყავ, იქნებ თავის მშობლებთან წავიდა. Babasına falan baktınız mı? არ მგონია. მათთან არ წავიდოდა. Tamam. კარგი, გიუნერმა სწავლებულო. Asiye ile geliyorum. თუ ასეა, მე და ასიე მოვალთ. Teşekkür ederiz. Görüşürüz. გმადლობ ნახვამდის. Hadi kalk. მორჩა ადექი. Tamam, gelsin, მითხრა görüşelim. მოიყვანე რომ დავილაპარაკოთო. Evinde bir tane kız kalıyor. სახლში მხოლოდ ერთი გოგო ცხოვრობს. მეორე ახლახანს გადავიდა. ერთი ოთახი თავისუფალი აქვს. წამოდი. ბავშვის გამო ოარს ხომ არ მეტყვის. Söylemedim de. არ ვიცი, მაგაზე არაფერი მithქვემს. სიტყვა არ მოიტანა. სალიხა. ხანდაზმული ქალი სახლში ბავშვიან ქალს შეუშვებს. ეგ საქმე მე მოსმიანდე. Memoya bırak. ამ არაჩვეულებრივი სახის პატრონს უარს ვინ ეტყვის? Değil mi teyze? არა საყვარელო. ოღონდ იქ ჭირვეულობა არ გაბედო. გაუღიმე. ასეთი ბიჭი ვის არ დაატყვევებს. Baksana bir ya. მორჩა, წავედით. შენი აზრით შევძლებ? მართალია, ცოტა დაუფიქრებლად იქცევი. მაგრამ რას ვიზამთ? ასეთიც მიყვარხარ. წამოდი. ფილიზთან უკვე მათია. Filiz'e. ამას გარდა, როგორც მითხრეს, თქვენც გიჩხუბიათ. Tatsızlık çıkmış. ყველაფერი შენი ბრალია. ქორწილში უპასუხისმგებლოდ მოიქეცი. Ne diyorsun? რა სისულელეს ვრშავ? Esas tiyatro თვითონ მოინდომე სპექტაკლის დადგმა. ილიას, ნუ ცხარობ. ილიას, ღმერთო ჩემო. მოითმინეთ ერთი წუთით ბატონო ჯიმშიტ. თქვენ აქ რა გინდათ? თაფლობის თვე? ასიეს წყალობით არ დაგვრცელდა. სასწრაფოდ წამოვედით. ასიემ შეტყობინება გამოგზავნა. რას გწერს? კარგად ვარ, არ ინერვიულობთო. მაჩვენე. Nermin abla. ნერმინ, მე და ჩემი შვილი ახალი ცხოვრების დასაწყებად აქედან მივემგზავრებით. ილიასს გადაეცი, რომ მოვეწყობით თუ არა, თავის შვილს ძველებურად ნახავს ხოლმე. Herkesten. ყველას გთხოვთ, რომ ამ ამბავს მეტი გაგებით და მოთმინებით მოეკიდოთ. გთხოვ ბატონ ჯიმშიტს ილიასს და ჩემს ოჯახს უცხარი, რომ კარგად ვარ. ჩემზე ნუ ინერვიულებენ. თუ ოდნავ მაინც აღელვებთ ჩემი ბედი, მომასვენონ, ნუ შემაწუხებენ. აბონენტი მიუწვდომელია. გამორთული აქვს. Deli olacağım. გავგიჟდები, გეფიცები, მართლა გავგიჟდები. Huzur haram bana. ის გამო სიმშვიდე აღარ მეღირსა. გეფიცები, ბოლოს მომიღებს. ახლა რა სიტყვი? ხომ გადაიფიქრე განქორწინება? ასიე წავიდა, მიგატოვა. თავისთვის. მშვიდად ცხოვრობდნენ. ყუდრო კუთხე ჰქონდათ. სამსახური, საყვარელი საქმე. ყველაფერი წაართვი. შენ მათ ელემენტარული სტაბილურობა დააკარგინე. მოხვედი და ცხოვრება თავდაყირა დაუყენე. ახლა ბედნიერი ხარ? Siz değil mi? Demek ესე იგი ფული, სიმშვიდე და სტაბილურობა არ ყოფილა საკმარისი ბატონო ჯიმშიტ. ხომ ხედავ, ბარგი ჩაალაგა და მიგატოვა. ილიას, მისგან წავიდა, მაგრამ თუ შეამჩნიე, არ ჩემთან მოსულა. ასიე გაუჩინარდა, ბავშვი წაიყვანა და წავიდა. Yok oldu. მაგრამ მისგან წავიდა. სად უნდა წასულიყო? Kına yakarsın artık. შეგიძლია გაიხარო. Düğünde kuytularda ქორწილში ბნელ კუთხეში მიიმწყდი. Babamı sıçratır. მამა ჩვენი მტრად წაჰკიდე. Bu adamı hiçe say. არც ეს კაცი გაითვალისწინე. Sizden Sıtkı. დაიღალა თქვენგან. Attı kendini. დაიღალა გესმის? და ამიტომაც გაიქცა. Nerede ne halde bulacağız artık kızı? ვინ იცის ახლა რა დღეშია. Hiç özlemedim. Asiye abla hadi gel koyuyorum ასია, მოდი ჩაის გისხამ. Hocam buyurun siz de. იუნერმა მასწავლებელო, მობრძანდით. Asiye Hanım. ქალბატონო ასიე, პირველი სამუშაო დღე დაგვიანებით დაიწყეთ. Güner hocam, ქალბატონო გიუნერ, dün gece pek uyuyamadım. ღამე ცუდად მეძინა. Mehmet diş çıkartınca მეჰმეტ წყვილი ამოსდის და მთელი ღამე ტიროდა. ამიტომაც გამთენი ისას დავწექი და ჩამეძინა. Sağır değilim. ყურს არ მაკლია. ყველაფერი მესმოდა. Aynı evdeyiz. ერთ სახლში ვცხოვრობთ. Hadi beni bırak. Bu მე კარგი, მაგრამ ბუქეთმა რა ქნას გამოცდებზე. გამოუძინებელი წავიდეს. რომ ვერ ჩააბაროს რა ეშველება. Valla benim için მასწავლებელო, ბომბიც რომ ამიფეთქონ, მაინც ვერ გამაღვიძებენ. Canım benim çok ჩემზე ნუ დარდობთ. acıdı senin. მე მემო მეცოდება. პატარა ძალიან ტკიოდა. Eczaneden ilaç alacağım. ძალიან. გთხოვთ, მაპატიეთ, აფთიაქში წამალს ვუყიდი. Saliha geldi. წამალი კი არა, სალიხაც მოვიდა. Yetişti. მომისწრო. დილა მშვიდობის, დილა მშვიდობის. Aç kalma. ბუქეთ, აჭამე. Günaydın. დილა მშვიდობისა, დილა მშვიდობისა. ძალიან დამაგვიანდა. შენ წადი, ბავშვს მე ვაჭმევ. Tamam da bak. გმადლობ, მომისმინე. Damlaları var bezlerinin წვეთები და საფენები არ დაგავიწყდეს. 11-ზე ხილი უნდა აჭამო. თუ არ შეჭამს, ასიე თითქოს პირველად ვიტოვებდე. წადი და გაგვიანდება. ჩემი ახალი ნომერი არ მithქვამს. კარგი, აფთიაქში წამალს ვიყიდი. მოვიტან და მერე გეტყვი. ასიე, შენ წადი, აფთიაქი ჯერ დაკეტილია. მოგვიანებით თვითონ ვუყიდი. Hadi sene kızım. დაუჩქარე. შეთანხმებული ვარ. ჩემი რეკომენდაციით მიდიხარ. წადი სანამ იმ ქალს ცვლა არ დაუმთავრებია. გელოდება. Yürü. მიდი. Güner hocam. გიუნერ მასწავლებელო. Çok teşekkür ederim. დიდი მადლობა. Git çocuğum. წადი, შვილო, წადი. კარგი. Anneciğim. მიდი ასიე. Artık kocaman abi შვილო, oldun, tamam mı? დედიკოს სიხარულო. ახლა უკვე დიდი ბიჭი ხარ. ჭკვიანად მოიქეცი. Hadi bay bay. და კიდევ სალიხა, წადი, წადი. ჩვენზე ნუ დარდობ. ვაკოცე, ახლა წავალ. მორჩა, ნახვამდის.